გამარჯობა, მე ვარ მარიამ ჩავლეიშვილი 16 წლის ბათუმიდან. საერთოდ არანაირი შეხება არ მქონდა ტაროს კარტთან და ერთ მშვენიერ ღამეს და მესიზმრა კარტის ისტორია. ორი კვირის განმავლობაში მე მესიზმრებოდა ის ყველაფერი, რაც ასახული არის ჩვეულებრივ კარტებზე. ამის შემდეგ გადავწყვიტე, რომ შემესწავლა ტარო და უფრო პროფესიონალურ დონეზე გამაგრძელებინა მასთან მუშაობა. მე ამ ნიჭის გარეშეც ფიქრობ, რომ მთელი ბავშვობა განსხვავებული ვიყავი და გამოყოფილი ვიყავი საზოგადოებისგან. მაგრამ ამ ყველაფერმა უფრო გაამძაფრა ის, რაც იყო ადრე. ხან ვეძმას მეძახდნენ, ხან, რა ვიცი, ეშმაკის ეულს, ეშმაკის მოციქულს და ზუსტად ვერ ვიტყვი, რომ ეს დარებითად მოქმედებს ეს ყველაფერი ჩემზე, მაგრამ მაინც სიამაყის გრძნობაც კი მაქვს, რადგან რაც მე შემიძლია, ეს ყოველს არ შეუძლია. საკუთარი თავისთვის ტაროს გაშლა არ არის იმდენად ეფექტური და მიუხედავად იმისა, რომ ხოლმე კასტინგში ვიღებ მონაწილეობას, მაინც არ წამძლია და არ გამიშლია კარტი ჩემი თავისთვის, თუ რა შედეგს დავდებ კასტინგზე და როგორ შეთავაზებას დავტოვებ ჟიურის წევრებზე. გამარჯობა. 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 გაგვეცანით თუ შე? მე ვარ მარიამ ჩავლეიშვილი, 16 წლის ბათუმიდან. და რა საქმეანო? მე 11 კლასში ვარ და ტაროლოგიით ვარ დაკავებული უკვე 2 წელია. მართლა? თითი? კარტებზე მკითხავ. კარტის გარეშე არ გმოდ. კარტის გარეშე სხვა რაღაცებს ვაკეთებ, რაც უფრო ბიოენერგოთერაპიულ სეანსებს ეხება. ეგ რას ნიშნავს? ვკურნავ ხელის შეხებით, მასაჟებით, ხელის შეხების გარეშე. აი თქვენ შეგიძლიათ მაგალითად გიორგი ცაგარელი ისე განკურნოთ, რომ ასეთი კრიტიკული არ იყოს მომღერლების მიმართ? არ ვიცი. პრაქტიკაში არ გარ. არ მუშაობს ესეთი რაღაცები. ნუ თუ რაიმე ტკივილი გაწუხებთ, თუნდაც ახლა ან რომელიც შემიძლია რომ ხელის შეხებით გარეშეც. მე ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, აი აქვს ულ მაწუხებს ხოლმე და შეიძლება მოვიდე? კი, როგორ არა. კი, ოქსო? კი. სიმხურვალეს ხო ალბათ. და ნერვები როგორ მდგომარეობაში აქვს? ასე ვერ ხდები. ხდები. ნიკა. უნაშინე. ეხა გიორგი დაბრუნდება გაკეთილშობილებული. გამოსწორებული. აურა გაწმენდით. მე ამტკიდე აქეთან ხარე ახლა. დედა გიორგი წამოდი. ატკივდა. სოგრამეც მიმღები ვარ და მარტივად გარმო. ხო და გაეშიც გამოდი. მე გაგიწმინდა კარმას გიორგი, მე გამოდი. დედა. არაფერს. უკაცრავად თუ გატკინოთ ახეთ. ჩემგან ეგრევე გეუბნებით, რომ ყველანაირ შემთხვევაში კი გავთ აქეთ მხარეს. მიაპრეთ თქვენი ყურადღება და გაუგზავნეთ კარგი ენერგია. გადავიდეთ სიმღერაზე. მე ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან კმაყოფილი ვარ. ხმა ამიკანკალდა ნერვიულობისგან. მარიამ, არა, სხვა პრობლემებიც იყო, იცით რა. ხმას დიდად ვერ ფლობთ ისე, როგორც უნდა ფლობდეთ. 16 წლის ხართ, ხო? კი. ხო, მაგრამ ნუ ეხა კონკურსზე როცა გვაქვს პრეტენზია, რომ უნდა მივიღოთ მონაწილეობა, გაცილებით უკეთესი მდგომარეობა უნდა იყოს ვოკალურად. ამიტომ მე თავ შევიკავებდი მეორე ტურში გადაყვანისკენ. გამიხარდებოდა რა თქმა უნდა, რომ უკეთესად გემღერათ. მე უფრო მეტი მეტებს ამყარებდი ჩემ თავზე. თავდაჯერებული ადამიანი ხართ და ჩვენი ამჯერად ნათქვამი უარი არაფერს არ შეცვლის. კარგით, მადლობა დიდი, კარგი. არა და ერთი კი ძალიან დიდი კი, რომელიც ფაქტობრივად ორს უდრის, მაგრამ არ ითვლება.